ჭყონდიდელის დასახლებაში საპროტესტო აქცია გაიმართა. ადგილობრივები უკვე დიდი ხანია პენიტენციური დაწესებულების მშენებლობას აპროტესტებენ. მათი მთავარი მოთხოვნა უცვლელია, შეწყდეს ციხის მშენებლობა. ორგანიზატორების განცხადებით არ არსებობს ალტერნატიული გამოსავალი, გარდა იმისა, რომ ხელისუფლებამ მათი მოთხოვნა გაიზიაროს და რუსთავში ციხის მშენებლობაზე უარი თქვას. ვოდიან ამ დროს ვიღაცეები აშენებენ რაღაცა ციხეს გუშინ მითხეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ინვესტიციები უნდა ჩამოვიდეს ქალაქშიო. რა ინვესტიციები უნდა ჩამოვიდეს კუზიახშიც? რო გადმოივლიდი ადამიანი და მაჟდი გაიხედავდი, იმას რა ქვია, ნემშვერ ჩააგდებდი, იმდენი ისინი იყვნენ, ქარხნები იყო აშენებული. ეხლა სტეპია ჩვეულებრივა და ციხე ჩვენ ვერ გავიგე. მეტალურგიული ქარხანა იყო, აზოტი იყო, ქიმბო რა არისო და ამის გარშემო ხალხი მუშაობდა და ერთი ციხე, ერთი ზონა, მეორე ზონა, შემოსაძლებელი ზონა. აქ ციხეს რა უნდა? ჯერეთი არც ვიცით, არც ვიცით რა ტიპის ციხეზია საუბარი. მეუბნებიან ინვესტიციები შემოა რამოდენიმე მილიონისო. რა მინდევს ამ ინვესტიციას ციხის აშენებაში? ჩემი სამი შვილი არ მინდა რომ ციხესთან იზრდებოდეს. მოდი ააშენონ რამე ისეთი რაღაცა, აი რაც არის მაგალითად ფეხბურთის სტადიონი, სტადიონი კალათბურთის, რაგბის, ქვეყანა რამე შეიძლება. სულაც შეიძლება რომ აშენდეს ერთი დიდი მიკრორაიონი, რომელიც გინეთ ჩემნაირი გაჭირვებული ადამიანი, რომელიც ქირი ცხოვრობ და შემიყვანონ და მაცხოვრონ. სამოქალაქო პროტესტს რუსთავის ეპარქიაც შეუერთდა. ადგილზე მეუფე იოანე სამღვდელოების წარმომადგენლებთან ერთად იმყოფებოდა. ეპარქიის წარმომადგენლებმა აქციის წევრებს მოუწოდეს, რომ ბრძოლა ციხის მშენებლობის წინააღმდეგ ცივილურ ფორმებს არ გასცდეს. მე მგონია, რომ ჩვენ კანონის ფარგლებში უნდა იმოქმედოთ. აქ ახლა რამე ექსტრემისტული გამოსები არაფერს იქეთს არ მოგვიტანს. ეგ ფაქტია, მაგრამ კანონებით ვიმოქმედოთ. ახლა რამდენი შესაძლებელია თქვენ აქტიობაზე დამოკიდება. აქტიობა ესე კი არა მარტო გამოსვლა. Ну შეხვიდეთ უფრო განცხადებით და იქ მთავრობას, იმიტომ რომ აქ როიკირებ მთავრობა იქ არის. ხო, გასაგებია. აქციის ორგანიზატორებმა ეპარქიის წარმომადგენლების განცხადება შეაფასეს. ისინი სამღვდელოებას მხარდაჭერისთვის მადლობას უხდიან, თუმცა ციხის მშენებლობის გაგრძელების შემთხვევაში ხისტი მეთოდების გამოყენებასაც არ გამორიცხავენ. ჩვენ ვიქნებით ხისტები, ვინაიდან როგორც შევხედეთ, როდესაც ვართ მშვიდად, როდესაც ვართ ჩუმად, არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, როდესაც გადავდივართ გზის გადაკეტვაზე, მსვლელობებზე, როდესაც გადავდივართ ჩვენ ხისტ ბრძოლაზე, ამ შემთხვევაში გვაქცევენ ხოლმე ყურადღებას. ამიტომ ჩვენ ასე გავაგრძელებთ ზუსტად, სანამ თეატრულუკიანი აქ არ შეწყვეტს ციხის მშენებლობას, მანამდე აქციები გაგრძელდება. მე მგონი, რომ ჩვენი მეუფეც, ჩვენი ეპარქიაც გვერდში იდგება, ჩვენთან ერთად იდგება და აქ არ დაგუშვეთ საპრობლემო აშენებას. ჩვენ დავაანონსებთ შემდეგ აქციებს, რა თქმა უნდა, იქნება ცოტა ხისტიც, ცოტა თუ როგორ ამას აუცილებლად დავაანონსებთ და ვიქნებით კიდე იმ ხრივ, რომ იურიდიული ბრძოლითაც ვიბრძოლოთ. დღევანდელი აქციის ორგანიზატორები თეატრულუკიანთან შეხვედრას ითხოვენ და მას სამ დღეს აძლევენ გამოხმაურებისთვის. მოთხოვნის უპასუხო დატოვების შემთხვევაში ადგილობრივები პერმანენტულ აქციებს აანონსებენ.